არაჩვეულებრივი თავგადასავალია. თავგადასავალი, რომელიც ჯერ კიდევ შვილის დაბადებამდე იწყება, მაშინ როცა ის მუცლად ყოფნის პერიოდს გადის. შენ კი მასთან პირველ შეხვედრასა და ერთად გასატარებელ ბედნიერ მომავალზე ფიქრობ. გიორგიც ერთ-ერთი მათგანია, ახალბედა მამა, რომელიც ამ საპასუხისმგებლო როლისთვის განსაკუთრებულად მოემზადა. დღეს უკვე მამების სკოლის ღირსეული კურსდამთავრებულია და იქ შეძენილ ცოდნას ნაყოფიერად იყენებს. ოთხი დათუჩა. შეხედე როგორი ლამაზი დათუჩები არიან. აი ბაბაები ჩაქ არიან ხუთი. მარტო დედა არ არის მშობელი, ანუ მამაც ისეთივე მშობელი არის როგორც დედა და მამასაც ისეთივე ჩართულობა უნდა ქონდეს შვილის აღზრდაში როგორც დედას. ბავშვი მუცელშივე უკვე რეალურად ის ადამიანია, ვინც ყველაფერს გრძნობს, ვისაც ყველაფერი ესმის და მუსიკებს ვასმენინებდით, ციკს კითხულობდით. ახლა ხანს გავხდი მამა, სადღაც შე სამთვენახევარი არის და ძალიან რაღაც განსაკუთრებული გრძნობა ყოფი. საქართველოში ჩატარებული კვლევების მიხედვით, რომელიც 2014 და 2020 წელს ჩატარდა საკითხზე, რას ფიქრობენ კაცები, როგორც მამის ჩართულობაზე ბავშვის აღზრდაში, ასევე საოჯახო საქმეების გადანაწილებაზე, არც თუ ისე სახარბიელო რეალობა გამოიკვეთა. აღმოჩნდა, რომ მამაკაცთა დიდი ნაწილი შვილის აღზრდაში ჯერ კიდევ არ არის ჩართული და მათი უმეტესობა სამწუხაროდ სტერეოტიპულად აზროვნებს. სწორედ ამ რეალობიდან გამომდინარე კამპანია კაცების ზრუნავენ ფარგლებში საქართველოში პირველად მამების სკოლა ჩამო ყალიბდა. მისი მიზანია მამაკაცებში ისეთი უნარჩვევებისა და ქცევების განვითარება, რომელიც მათ უფრო მზრუნველ მამებად და პარტნიორებად აქცევს. მამის სკოლა არის სივრცე, სადაც თანამედროვე სამყაროში მშობელს და განსაკუთრებით მამას რა ტიპის ინფორმაცია შეიძლება დაჭირდეს, აბსოლუტურად ყველაფერს აწვდის. ან ახალბედა, ან მომლოდინე მამები მოდიან, ძირითადად ძალიან საკმაოდ შერეული ჯგუფები არის და იღებენ ინფორმაციას ისეთ თემებზე, როგორიც არის ორსულობა და ბავშვის დაბადება, ბავშვის აღზრდა, მამის როლი მის განვითარებაში, ოჯახის დაგეგმვა, პირველი დახმარება სახლის პირობებში, წყვილებს შორის ჰარმონიული ურთიერთობა. მიუხედავად იმისა, რომ 21 საუკუნეში ვცხოვრობთ, ფეხი თანამედროვე სამყაროს უკვე ავუწყეთ და შესაბამისად ბევრ საკითხზე ხედვა შეიცვალა, სტერეოტიპული შეხედულებების მსხვერპლნი მაინც ვხდებით. მას შემდეგ, რაც მამების სკოლაში სწავლა გადაწყვიტეს, ამ პრობლემის პირისპირ ჩვენი სიუჟეტის დღევანდელი გმირებიც აღმოჩნდნენ. როგორც ირკვევა, არსებული რეალობის მისაღებად საზოგადოების დიდი ნაწილი ჯერ კიდევ ბოლომდე მზად არ არის და მსგავსი საკითხისადმი სკეპტიკურადაა განწყობილი. სტერეოტიპები, ესე რომ ვთქვათ, დავამსხვრიეთ მე და ჩემო პატარა, ჩემი მეუღლე დამიდგა ყველაზე მეტად გვერდჩილელი. და ეს მაძლევდა სტიმულს, რომ უფრო მეტი პასუხისმგებლობით შეხვედრილიყავით ჩვენი პატარას დაბადებას. უფრო მეტად მოდიოდა გოგოებისგან დადებითი შეფასებები. დანანებით ამბობდნენ, რომ მეტად ჩვენი ქურების დროსაც ყოფილიყო ესეთი კარგი კამპანია. დიდი ნაწილი ესე იყო, რომ რა გინდა მან, მოდი სამი შვილის მამა ვარ, მე გასწავლი, მე უკეთ გასწავლი და წამოდიან, ან კიდე მეუბნებოდნენ შენ ვინ რა უნდა გასწავლოს, შენზე უკეთ ვინ რა უნდა იცოდეს. ანუ ცოტა ისეთი ნეგატიური დამოკიდებულება იყო და მე იმდენად მოტივირებული და მონდომებული ვიყავი, რომ აკეთე ვერაფერ მოვერი ქონიაზე გავლენ და მაინც ბოლომდე გავაგრძელე, იმიტომ რომ დარწმუნებული ვიყავი, რომ ის რეალურად მე იმ დროს მჭირდებოდა. გამეფებული შეხედულებების მიუხედავად, თანამედროვე სამყაროს მამები ნამდვილად ამსხვრევენ სტერეოტიპებს. ალეა მოგივაშენა ხალით მეფი. პატარა ანისიას კი ნუცას მსგავსად გაუმართლა. ყოველგვარი შეხედულებების მიღმა ახალ ზღაპრულ და ფერად სამყაროს შეიცნობს მოსიყვარულე მამასთან ერთად. ხო, ნამდვილად საჭიროა ასეთი სიუჟეტები. აი რას ვიტყვი, პირველ რიგში მინდა რომ არ იყოს საჭიროება აი ასეთი სიუჟეტების გაკეთება და იმის თქმა რომ აი ნახეთ მამები რა შვები არის. ხო, მაგრამ ეს მამები არ იყვნენ გამორჩეულები და განსაკუთრებულები იმით რომ აი ეს კურსი გაიარეს, მაგრამ მომხდა ძალიან ერთ-ერთი მამის ნათქვამი რომ ძალიან სკეპტიკური დამოკიდებულება იყო გარშემომყოფების მხრიდან, რომ შენ ვინ რა უნდა გასწავლოს, ან პირიქით რაღაცა იქ რა უნდა ისწავლა ასე შემდეგ და ხო, თუ კი ასე დაიბადებით მამები, მომავალი თაობები, რომ უკვე იცოდეთ ბუნებრივად რაღაცები, ამას ჭირდება ის რომ უყუროთ, ხო?
თქვენი мама როგორ გიულით თქვენ და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ვიცით რომ შვილი და ბავშვი ზოგადად იზრდება ამ სურათხატებით და თუ კი მომავალთაობას მაგალითს მიცემთ იმათ რა თქმა უნდა აღარ დაჭირდებათ ეს კურსები ჯერჯერობით ეს საზოგადოებისთვის საჭიროა და ორი ხელი ეს კურსი რაღაცა და ხო რა თქმა უნდა დამაკნინებელი ნუ იქნება იმიტომ დედების კურსიც არსებობს ხო არის რაღაცაც მართლა არ ვიცით და შესაძლოა ვიღაცამ სადღაც გვასწავლოს ნუ ელემენტარული პამპერსის სწრაფად გამოსვლა იმის რო ბავშვი არ ვაწოლოთ არის ისე და ხდება ეგამ ბავშვი რაღაც არც დედები ვიბადებით, არც ქალები ვიბადებით იმ ცოდნით, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. მე ჩვენ ამ სკოლას გავდივართ ან საკუთარ დედებთან ან ბებიებთან, ისინი გვეუბნებიან რომ ასე გააკეთე, ისე გააკეთე, ხო? და სხვათაშორის გასულ ორი კვირის წინ ვიყავი კასპის რაიონის ერთ-ერთ სოფელში, სადაც რუბრიკა მომავალი გადაიღეთ და იქ დავსვი ბავშვებს კითხვა, რომ აი დედებზე ლექსი თუ იცით? Ну, კი, კი, ყველა მიცის დედებზე ლექსი და მამებზე თუ იცით ლექსი? ხო და მე ყველა გაჩუმდა. და მე მახსოვს ერთადერთი ლექსი, რომელიც მამაზია, პატარა გოგოს მამიკო უყვარს და ნუ მე ესე გრძელდება რომ მოდი რო შეეგებება, პატარა გოგოს მამიკო როგორ უყვარს. გამჭირდება, ეხა რითმის მოძებნა, მაგრამ ნოდარ დუმბაძეს აქვს ესეთი ლექსი, ესე მახსოვს მე мама ჩემი გმირია, мама ჩემი ის არის, мама ჩემი ეს არის და ერთმანეთს ეჯიბებიან. მაგრამ თანაფარდობა ძალიან აცდენილია, დედებზე არის ძალიან ბევრი, მამებზე არის ცოტა და მე ეგ ერთმა ბავშვმა გამოთქვა საინტერესო აზრი რომ სხვათაშორისო, ხო, დედა უფრო ზრდის ბავშვსო, მაგრამ თუ ბავშვი გაფუჭდა ბრჭყალებში. მამის გრევე არა, ეგრევე დედაზე ამბობენ, რომ დედამ გააფუჭა, დედამ ვერ გაზარდა და ასე შემდეგ და აი ეს თანაბრად უნდა განაწილდეს ისიც. პასუხისმგებლობაც. კი ბატონო. კი ბატონო, აი ახლა კი